Georgiam, photo concourse gamer, Taramelit, Orietas, Toxmetit, Lit, Ottahuti, and Ridden, Shredit, Heberly, Chatlit, Mim Dinarelda. Concourses, Esabis, Mihadit, Monatilabs, Accentis, Tilsada, Accessoire, Zonda Gaik, Cabinet. Camer Jobulis, Chiski, Organizat, Orabama, Samsung Galaxy, Ahuti, Sherches, Chenafa Gavig, Twinkasta, Sauk, Etos, Potos, Autorida, Ahalit, Eleponis, Plobeli. Organizatorები შეეცადნენ, რომ კონკურსი გამოსულიყო რაც შეიძლება საინტერესო და კრეატიული, ასევე გაითვალისწინეს ისიც, რომ წესები ყოფილიყო მარტივი, რათა ბევრ ადამიანს მიეღო მასში მონაწილეობა, ნებისმიერ მსურველს შეეძლო გადაეღო ფოტო და აეტვირთა ის Facebook გვერდზე. Facebook-ის მომხმარებლებმა ლაიქების საშუალებით გამოავლინეს 10 საუკეთესო ფოტო, შემდეგ კი ორგანიზატორებმა მათ შორის ერთი გამარჯვებული შეარჩიეს. Samsung-მა წარმოადგინა უახლოესი A series smartphone-ები. A series smartphone-ები არის ძალიან მომხიბვლელი დიზაინით და კარგი ტექნიკური მახასიათებლებით. შესაბამისად, გადავწყვიტე ჩაგვეტარებინა ფოტო კონკურსი Facebook-ზე, სადაც ხაზი გაესმებოდა ადამიანის სტილს და ინდივიდუალურობას. ეს ფოტო კონკურსი არ იყო მხოლოდ ლაიქებზე აგებული, გამოვლინდა 10 უდიდესი ლაიქის კონკურსანტები და შემდეგ კომპეტენტურმა ჟიურიმ არჩია ერთი საუკეთესო ფოტო. Კონკურსში მონაწილეობა უამრავმა ადამიანმა მიიღო, ალბათ არ იყო ადვილი მათ შორის საუკეთესოს შერჩევა. Კონკურსის მონაწილეების მაქსიმალურად შეეცადნენ, რომ ფოტოებში წარმოეჩინათ თავიანთი კრეატიული ხედვა და გემოვნება, მე კი დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვებული ფოტო საკმაოდ შთამბეჭდავი იქნება. Და აი კონკურსის კულმინაციური მომენტიც დადგა, გამოვლინდა გამარჯვებული, რომელსაც უკვე გადასცეს პრიზი Samsung Galaxy A5 და ახლა ის სტარვიზიის მაყურებელს თავის შთაბეჭდილებებსა და ემოციებს გაუზიარებს. აი ძალიან მიხარია მართლა, იმიტომ რომ ძალიან მინდა და რომ მომეგო ეს ტელეფონი და უბედნიერესი ვარ, რომ ეხა ხელში მიჭირავს. მიხარია ის, რომ გადავწყვიტე კონკურსში მონაწილეობა და გააგზავნე ჩემი ფოტო. ასევე ძალიან მიხარია, რომ ჟიურიმ არჩევანი ჩემზე შეაჩერა. Და ძალიან დიდი მადლობა Samsung. ფოტოს გაგზავნა ავტომატურად ნიშნავდა იმას, რომ მქონდა იმედი, რომ გავიმარჯვებდი, თუმცა კონკურენცია იმდენად დიდი იყო, რომ მაინც დარწმუნებული არ ვიყავი, რა თქმა უნდა, ვერც ვიქნებოდი 100%-ით, რომ მე გავიმარჯვებდი და მართლა ძალიან გამიხარდა, როცა გავიგე, რომ მე ვიყავი გამარჯვებული. Samsung Georgia-ს მთავარი სურპრიზი დღეს Samsung Galaxy A5-ია. ეს ტელეფონი ახალი პრემიუმ დიზაინითა და ტექნიკური მახასიათებლებით გამოირჩევა. მოგიყვებით Samsung-ის ახალი ტელეფონის შესახებ, რა ტექნიკური მახასიათებლებით ხასიათდება? ანუ Galaxy A5-ს აქვს ძალიან კარგი ტექნიკური მხარე. პროცესორი პირველ რიგში არის 8 ბირთვიანი, საკმაოდ ძლიერი ბირთვები აქვს. ასევე ოპერატიული მეხსიერება აქვს 2 GB-იანი. ანუ ეს საშუალებას გვაძლევს ერთ და იგივე ბევრი დავალება შეგვიძლია მივცეთ ტელეფონს და მარტივად უმკლავდება ამ ყველაფერს. ასევე ძალიან კარგად ხსნის და მე აქვს კარგი გარჩევადობის, მაღალი გრაფიკის მქონე თამაშები. ეკრანის გარჩევადობა აქვს Full HD. ანუ ძალიან კარგი ეკრანის ფერი აქვს, ამოსახულება აქვს ძალიან კარგი. და რა თქმა უნდა, შენარჩუნებული არის ძალიან კარგი, ანუ A-კლასისთვის ამახასიათებელი დიზაინი. მეტალის კორპუსი და წინ და უკან Gorilla Glass 4, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ თქვათ, აქვს ძალიან კარგი გამძლეობა, იგივე დავარნისადმი, ასევე ნაკაწრისადმი გამძლეობა აქვს ძალიან კარგი. დღეს გავიგე, რომ Samsung-ის brand shop-ში ტარდება ახალი Samsung Galaxy A series პრეზენტაცია. ძალიან ბევრი მსმენი ამ ტელეფონის შესახებ, ასევე ბევრი review წავიკითხე ინტერნეტში და დამაინტერესა ამ მოდელის, თქვათ, live-ში ნახვა. დავთვალიერე სამივე მოდელი, ძალიან მომეწონა დიზაინი, ასევე ფუნქციებსაც გადავხედე, რომელიც ძალიან გამახარა, იმიტომ რომ ფასთან შედარებით ძალიან კარგი ფუნქციები აქვს. კამერა აქვს ძალიან კარგი, გადავიღე რამოდენიმე სურათი და ძალიან ყვაყოფილი დავრჩი. მათთვის, ვისაც სურათების გადაღება უყვარს, ეს ტელეფონი შეიძლება საუკეთესო მეგობრადაც კი იქცეს. გაუმჯობესებული ფოტოკამერის სისტემით ამ ტელეფონით საოცარი ფოტოების გადაღება შეძლებს სიბნელეშიც კი.